უკვე ტრადიციად იქცა და ბრწყინვალე შვიდეულის ერთი დღე ოზურგეთში პასკის ფესტივალს ეთმობა. ნახეთ ვრცელი სიუჟეტი ფესტივალიდან. სააღდგომო პასკებითა და კვერცხებით შემკობილმა კომპოზიციებმა ჭადრების ბაღში აღდგომის სურნელი დაატრიალა. გურიის პასკის ფესტივალმა სახალხო დღესასწაულის სახე მიიღო და მასში უამრავი ადამიანი ჩაერთო. საკათედრო ტაძრის მგალობლებმა აღდგომის საგალობილი შეასრულეს და საზოგადოებას ფესტივალის გახსნა ამცნეს. ყველა მართლმადიდებელი გახარებული და გაბრწყინებულია ამ დღევანდელი დღის მადლით და ნამდვილად მიგნებულად გურულებმა მიუხედავად ჩვენი ურწმუნოებისა, როგორც ამას გვაბრალიან გურულებს, სწორედ აი ამ დღესასწაულის დღეებში დავაწესეთ პასკის ფესტივალის ჩატარება. სუფრაზე განთავსებული სააღდგომო ატრიბუტების დაგემოვნების საშუალება ფესტივალის ჟიურისთან ერთად რიგით მოქალაქეებსაც მიეცათ. 14 ნომინაცია და 30-მდე მონაწილე. წელს პასკის ფესტივალმა მასშტაბური სახე მიიღო. ჟიურის მათგან საუკეთესო შერჩევა გაუძნელდა. 4 საპრიზო ადგილი და რამდენიმე ნომინაცია. ლანჩხუთმა, ოზურგეთმა და ჩოხატაურმა თანაბრად გაინაწილეს. გრან-პრის მფლობელი ლანჩხუთი გახდა. პირველი ადგილი ოზურგეთელ ნინო მენაბდეს, მეორე ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს, მესამე კი ოზურგეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლას ერგო. განსაკუთრებული ელფერი პასკის ფესტივალს მუსიკალურმა ნომრებმა შესწინა. ძალიან მიხარია, რომ გურიაში პასკის ფესტივალი უკვე ტრადიციად გახდა. ეს არის ძალიან ლამაზი დღე, რომელსაც როგორც ხედავ, ძალიან ბევრი ადამიანი ესწრება. ვფიქრობ, ქალაქს ძალიან მოუხდა პასკის ფესტივალი და მისთვის ძალიან ორგანული გახდა და ჩვენ როგორც ორგანიზატორები, ერთ-ერთი ორგანიზატორები და მონაწილეები ამ ფესტივალისა, ვფიქრობთ, იგივე ტრადიციული გავხატოთ და უფრო მასშტაბურიც გავხატოთ. კიდე ერთი ლამაზი დღე ოზურგეთისთვის, ჩვენი გურიისთვის პასკის ფესტივალი თავისი ორიგინალობითაც გამოირჩევა, თავისი ძალიან ლამაზი აქტიურობით, აღმავალი განწყობითაც და რაც თავარია ეს ხდება ბრწყინვალე აღდგომის შვიდეულში იმ დროს, როცა მთელი სრულიად სამართლმადიდებლო, სრულიად საქართველო ზეიმობს და აღნიშნავს ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. მე მგონი სახალხო ზეიმსაც დაემსგავსა, სიყვარულის მოფერების დღეა, სილამაზის გაზიარების, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეს სილამაზე რჩებოდა, მხოლოდ ოჯახურ ფარგლებში ეს საოცრად ლამაზი სააღდგომო კომპოზიციები, მხოლოდ მცირეოდენი ადამიანები იყო ამის მხილველი, ეხლა კი ფართო საზოგადოებას მიეცა сაშუალება ეს იხილოს. Очень здесь понравилось Пасхийский фестиваль. Нам очень приятно здесь быть и с вами делать. Много людей пришло. Это очень хорошо, интересно. ძალიან ემოციური იყო დღეს ჩემთვის ეს დღე და იმედი მაქვს რომ გავიმარჯვებთ. მომავალში აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას კიდევ ერთხელ და ალბათ ნასიამოვნები დარჩა მთელი აქ მყოფი ადამიანები.